Dembélé. Dembélé décale Kvaratskhelia. Il va chercher son pied droit, la frappe. Oh, elle est brutale, elle est magistrale, elle est phénoménale. Cette frappe de Kvaratskhelia qui permet au PSG d'égaliser 1 partout. وصلت إلى عثمان، عثمان ديمبلي، عثمان، إذا عثمان بكرة إلى كفارة، كفارة في هذه اللحظات، كفارة بكرة، تصويب، الله الله على العودة. Qui rentre dans la surface côté gauche, le crochet, la frappe. Oh, le coup de pétard, le coup de canon, le coup d'éclair, le coup de génie. Quel golazo signé Kvicha. Dembélé tenta voltar para o jogo. Dembélé com Kvaratskhelia no X1 do jeito que ele gosta. Kvara! Golaço! Gol! É do Paris Saint-Germain! Uma pintura de Kvaratskhelia! დემბელე. ასე ხვიჩა კვარაცხელიას. კვარა! ხვიჩა კვარაცხელია, ეს შეიძლება მისი კარიერის და ჩემპიონთა ლიგის ერთ-ერთი მშვენება იყოს. კლასიკა, მარჯვენა ფეხის მაგია და ცხრიანი, რომელიც ქართველმა დაალაშქრა. შეიძლება გაგვახსენდეს გოლი ასტონ ვილასთან, გოლი ამ სეზონში ბერგამოს ატალანტასთან, თუმცა მორიგი შედევრი შექმნა ხვიჩა კვარაცხელიამ და ამჯერად ჟოზე ალვალადეზე სპორტინგის კარში. შესაძლოა მოგენატრათ ის იტალიური ტერმინი, სახელად ტირაჯირო, რომელსაც ჩვენ ნეაპოლური ცხოვრებისას ხშირად ვიყენებდით. შესაძლოა ეს გოლი მონცას კარში შექმნილ ძალიან ლამაზ ქმნილებასაც გახსენებთ, მაგრამ კვარასთვის ახლა აი ეს დარტყმა იყო საკვანძო მნიშვნელობის. იმ ბოლო მატჩის მცირე კრიტიკის და მცირე უიღბლობის ფონზე, რომელიც ქართველმა გამოიარა. ლუის ენრიკეს საყვარელი შეგირდი ისევ საქმეშია. დემბელე აისწორა, ხვიჩას გადააწოდა, აბა ვნახოთ კვარა რას მოიფიქრებს, კვარა! არის! არის! კვარა! ბრავო! 1-1! ბრავო! ხვიჩა კვარაცხელია თავისი სრული ბრწყინვალებით თქვენს წინაშე, აბა რა! ბრწყინვალე გოლი გაიტანა ხვიჩა კვარაცხელია. პასუხი. ამბობდი, რომ რაც შემოვიდა, ბურთი არ მიუღია მარცხენა ფლანგზე. მიიღო ოქროს ბურთის მოქმედი გამარჯვებულისგან და რა გოლი გაიტანა. თავის სტილში, როგორც არაერთი მის კარიერაში, ტირაჯირო და ასე შემდეგ. რასაც უწოდებდნენ იტალიაში. ბრავო! არ ვიცი. ბედნიერება ამ გაზის ყოლა ჩვენთვის, როგორც ერისთვის და ბედნიერი არის კლუბისთვის, პარი სენ-ჟერმენისთვის. იმედია ლუის ენრიკესაც გაბრაზებამ გადაუარა, ნახე როგორ ემოციურად აღნიშნავს. ბრავო! ყუმბარისებული.